ხوارმი ხატავები ბიჭო მოგესალმები ძვირფასო მეგობრებო მე ვარ G2G და ჩვენთან არიან ირაკლი გეიმერი და გიორგი ჰელო სასტავი როგორ ხართ მოკლედ მეგობრებო აუცილებლად დაალაიქეთ და გაუზიარეთ მეგობრებს ხო დაგვიკომენტარეთ რაიმე იდეები case opening-თან დაკავშირებით ყველას გითხულობ საერთოდ ყველა კომენტარი მოგს დაკითხული ჩემ ვიდეოებზე ბოლო პრომოკოდს წარმოგიდგენთ G14 25% მოგიმატებთ ვინც ჩარიცხავს ვინც უბრალოდ აპირებს რომ ჩარიცხოს აუცილებლად არ დაგავიწყდეთ. კი, კი ბატონო, კი ბატონო და იქნება. кейსებს არ ხსნით. ეხა ნახეთ რა. ხო და ვინც ჩარიცხავს აუცილებლად მიუთითეთ ჩემი პრომოკოდი, იმიტომ რომ უფრო მეც მიიღებთ რა და გაგისტორდებათ. ვინც აპირებს, ვინც არ აპირებს კიდე არც ჩარიცხოთ არასდროს ვის ძალი თამაშია და წავედით ხა მეგობრებო. ესე იგი, ესეთი იდეა გვაქვს. სამცარ გამოცნობანას ვითამაშებთ. ვინც გამოიცნობს, მე ის გახსნის кейს. ბოლო ხარ? დავა გიო გამოუში. გიო, ეხლა ჩვენ. მალე, მალე, ვიდი. მეორეში პირველს. არა, 1 2 3 4 5 6 7 8 9. აი, მე 6. აჰა. აა, დიო ზა. აბა მია. აბა. აბა. 6 არა. აი, მე 4. მე 5 გიო. აჰა. მე 5 გიო. მე. წარუმატებელი. აი ესე, აი ესე. ოი, ბიჭო, ზეგურები. უფრო ფაქი არა, აუ, შანსი არა მაქვს, ჩემი წავაგე ხო არ გადავა. გამორიცხული, არაში. ზევით პირ. აჰა, აქეთი. აბა ირაკლი შენც. მიდი. ეგრევე მეორე გიო? მეორე? აი. მეორე. ბოლო და მეორე კიდე, დაბლა. დაბლა. აი, ოპა, ახლოს ხარ? ახლოს ხარ? ვაიმე და ნებისმიერ кейს გახსნი რომ ესაც იტყვი. არის თუ მოგვივა რა. ევროპეთი გიუცე ხო. ეს. მოჩინე მაგლა ბოლო. ეს. ბოლო. ხო. ხო არ გადა. კაი. ოკეი, დავაი, ეხა кейსი მითხარი რომელი გავხსნა. ა, თუ გინდა დანა. ვიტო, დისკორდში ჩააგდე მომენტ. დანა? კი. კაი. აა, კაროჩე, გიორგი რო შემოვიტყუოთ, ესე იგი, გიორგი გეიმსი რო შემოვიტყუოთ CS:GO-ში, ეხლა თუ დააგდებს პროფიტს, ანუ $150-ზე ძვირიან დანას და უტრეიდებთ. თუ ნაკლები იქნება, გავყიდით ეგრევე რა, ჩელენჯს წავედით. დავაი აბა. იქნება გაუჩნდეს CS:GO-ს მუღამი. აბა ხوارმი ხატავები, ბიჭო! გაჩერდი! გიო. აი რა გააკეთა ეხლა აი. აი ეს რა იყო ეხლა, ხო? აი კრო გაჩერებული. ირაკლი, მე მომხრევა რომ ერთი კიდევ დავატრიალოთ რა. თან არასდროს არ დამიგდია, ბიჭო. კაროჩე, ერთი შანსი კიდევ აძლევ რა. არა. მედი, მედი ეხლა ერთი შანსი კიდე. და მე გავაგზავნოთ ისევ გამოცნობანაში. აა, ბაზარია. მოიმე რა კარამ ბიჭი. თავარია პროფიტი იყოს აა ეხა ამას. ამას არც ვაკადრე პროფიტიც რო იყოს რა. ესე. აა, რა, კაი, კაი, გავაგზავნოთ და დავბრუნდებით რა დანის кейსებში. კაროჩე, დავაი. აუ, ერთი სანი გავაკეთე, მაგრამ ეხა ირაკლი შეიცვალა, შე, დავაი, თქვი. მე რატოს, ბაო. დატრიალდეს უკუღმა. ბედის ბორბალი. მოდი, ხა პირველი, ზევიდან პირველი. აჰა. აა ვაი მიდი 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 შუალაკიო შუალა აი მერე არის ო ვიღაცამ სტილეტო დააგდო აი მე ვიკამ დააგდო ხო არ გადაავ არა მაჩქა $300 ის არის ხო არ გადაავ მეტი ბიჭო $600 გახდა დაჟე მეტი აი მეტი გთხოვ. მაგრამ გადავა, მეტი ბიჭო. კი, კი, სადღაც ეგრე ხის. სუბოლო, სუბოლო, აბა სუბოლო. აჰა. ვაი მეჩი. დავაი, მიდი, სად იქნება შენი აზრით? რთულად იქნება თუ? ვიცი, მეორე იქნება შენი. ეს. მე ბოლო მგონია. ვაი მე. აა, ვაფშე არც ერთმა არ ვიცოდით. ოკეი, ეხა ორს მიუთითებ. აა, ეხა გიო შენ გახსენი? მე გავხსნი პირველს. პირველი? ბოლოს. ოპა, საღო. მერე? აა, ეგ შორს არ დაიწ. მერე? მე 4. მე 4? ეხა ამის დამთხევა არც ითვლება, გადაო. შუალა ეგ. ეს პროფიტია. მითხარი აბა? ისა. მე 7.
ოღონდ შემოგთავაზები ხა, თუ იქნება პროფიტი, იმ შემთხვევაში ირჩევ სკინს. თუ არ და გადათამაშება. აა, ვაფშე. რა გონერვიულა სიდორა. აბა ეხა დავაი, ჩემი ჯერი არის. ჰოტროდი. ო, ახლოს იყო. აბა მიდი. აჰა. იკარუსი იქნება, აბა მიდი. ხშენი ნახე რა. დავაწყვილე. არ ბატონო. ორღა დაობჭი. წავიდა. სამჯერ კიდე. ა ორიანებში არ გვიდა. ეს უფრო საინტერესო ხარ. წავიდა. ეხა შეიძლება თუჯი პირველი. აა, ოკეი. აბა მიდი. მიდი ბრო. მიდი ბრო. მიდი ბრო. $14 არის პროფიტი. არის. ზო, პროფიტი არის. ჯერჯერობით ვიგებ. კაი, კაი. ხა, მესამედან დავიწყო. მესამე. ოი, უბედურება. გადადიხდი. შემდეგი? გავხსნათ მე. აჰა. პირველი და მეორე. აუ, ხوارღადაო. არა, ეს იქნება მეხუთე. ფაქ, ნახე რა. მეორე. აუ, აქვე ყოფი. დავა ირაკლი. მეოთხე? მეოთხე? ვაა. დაწება მომწავს. მე მგონი იზი მოგება არის. მეექვსე გიო. მეექვსე? ვაი. შუალა. აჰა. ვერა? ერთი შანსი კიდე? ზევიდან ბოლო. აჰა. აჰა. მოკლედ ესე იგი, ხა მე ვირჩევ кейს. ეს იქნება 4 ცალი ეს. 4. ხომ ეთვლება? ხო, 4 ცალი ეს. ანუ ერთი $50 მაინც ხოს ის 150-იანები გავხსენით. მინი გავუშ. წამოდი, ხა აქ დავაპროფიტებ და მე რა ვნახოთ რა. წავედით ასტავი. ჩემი არჩევანი არის ეს. ოო, წავიდა, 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 წავიდა. მაგარი кейსი არის, რა კაცო, შენ იმენა. ოპ, ოპ, ფოტრო. აი, $90 სადღაც იქნება. 100. 100. ეხლა ისევ გამოცნობანაში შევიდეთ და გამოუშვით ოღონდ სტრაფად. მიდით. მე გეტყვი ხოლმე. მიდი. პირველი, მესამე, მეოთხე. პირველი, მესამე, მეოთხე. შემდეგი? ბოლო და მეორე. აჰა. ო, ახლოს იყავი. და გამოუშვიო. მეორე, მეხუთე, მერე? მეშვიდე. მეშვიდე, შემდეგიც მოვაყოლე. კაი, შემდეგი ისა, მერე. მერე. კაი, not bad, not bad. აბა შეიძლება. აბა, აბა. აბა? დიგლიგიო. აბა? დიგლიგიო. უიმე ნაიცი, ესე. აი ხა, აქა ვირჩიო თუ აქე? ახა. მანდ, მანდ. ახმე. აა დიგლიგი. დავაი, ერთხე კიდე ოცადოთ, ხო? მიდი, ერთხე კიდე ოცადოთ. წავიდა, უცებ ირაკლი. აა პირველი? პირველი. პირველი, მესამე? მესამე. მეხუთე, მეშვიდე. მეხუთე. მეშვიდე. უხ. დავაი გიო. მეცხრე. უხ. $12-იო. ხო, კაია. მესამე? მესამე. პირველი. არა, პირველია, მეშვიდე. რომელია მეშვიდე? აა. იმენა, აი ძმაო, პირველი. კარგი. ესე იგი, ბოლო. ესე იგი, აქვე. ესე იგი, აქვე. ოხში. კიდე, კიდე, გამოცნობანამდე, მიდი. დავაი. 1, 2. სამი. ოპა, მე გამოვიცანი, ბრატ. $85-იანი 100 ბოი, გადავა. დავა, ეხა თქვენიცით. კაი. მიდიკა. აა, მესამე. მესამე. მეშვიდე. მეცხრე. ოპა. პირველი. ეხა შენც რო დააგ. აი, ოკეი. აი, მეოთხე. მეოთხე. Not bad, not bad. მეხუთე? მეხუთე. ახლოს იყავი. ნეონ როიდი არის ორი. ნეონ რაიდერი არის. მეშვიდე. ოუ. უი, ამას ვიცნობ. ეგ არის ბოლო. აჰა. ოუ, ხორხოთო. ვერ მომიგე. $85. ბიჭო, რა იაფიანი იყო ბაზარი არა. ეს გავყიოთ, ის დავიტოვოთ და მე ავირჩევ ახლა ისევ დანის кейს რა. ისევ დანის кейს. კაი. დანის кейსი. წავიდა. კარგი, კიდე მივცემ რა გიორგის შანსს, ერთი შანსს რა. ორო. პროფიტი $200-ზე ძვირიანი პროფიტი. ეგრევე დატრეიდდებ კარამბიტი ბიჭო რა. არა, ის ესეი. კარგი რა. იმენა,
ღმერთი. არა, იმენა რა, გიორგი GTA-სთვის უნდა ღმერთს. დავაი, მითი გავაგრძელოთ რა ეს. გავაგრძელოთ რა, დავატრიალოთ. არ ვიცი, ასტავი, ეს გამოცნობანებიდან შემდეგ кейსების დატრიალებები იდეა თუ მოგეწონათ, გვითხარი 200 მოვი შესანიშნავია მომწონს. მე ხა ესენი უნდა დავიტოვო რა, ოპა, კაია. კაია. მაგარი კონტრაქტი გავაკეთეთ რა. კი, კი, ბიჭო. არ გაგიდებენ. წავედით დავატრიალოთ. თან ყავა მოვწურპოთ თქვენის ნებართვით. რა, რა. 50 დოლარი სხვა кейსი. აუ ის ახალი кейსია ერთში. ხა? ახალი ვარ ჩემი იმე. ახალი кейსი გიო, მან კაი რაღაცა გამოიწერა. ოპა, ვიღაცამ გამოიწერა ჩემი არხის ასტავი. თქვენც მიბაძეთ და გამოიწერეთ რა. მუდა მეთქვა რომ სულ მალე 40000-ზე ავდივართ მეთქი, მაგრამ უკვე ავედით. მალე 50000-ზე ავართ, ბიჭო. ოპა, ეს შესანიშნავი. ანუ გეტყვით ახლა ვე მაგარ რამეს რა. 40000-ზე ავედით, ხო არის 1000 დოლარიანი გათამაშება რა. ნახოთ, ცოტახანი მოიცადეთ, წრული-წრული გათამაშებაც იქნება, ხშირად ხოლმე და 50000-ზე მოვიფიქრებ, ბრატ. 50000-ს გამომწერზე რა იქნება, რის გათამაშება იქნება. ვა. კიდე გავუშვათ? კი, კი, მოდი გავუშვათ რა. გავუშვათ. ბიჭო, აი ეს კაი ხარისხი, აუ, იცი რა, 400 დოლარი ღირს, ბიჭო. იგი 4 ძალიან მაგარი. თვითონ თავშო. აუ, გადადიო. არა, არა. კაი. სხვათა შორის, რაღაც თქვენ დააკვირდებოდით ისე შევინახე სკინები, რომ AWP-ები და კალაშები შევინახე, ანუ სულ კარგები არის რა. თან სუბრირი ანები. არა, რო გადახვიდე ხო შეიძლება, მაგრამ არა. ო, 80 დოლარია. კარგია, შესანიშნავია. მოდი აბა. შემოთხმავ გაჭეშ. გავ, იცოდე რომ მაგრა გადავრჩით რა. კიდე გა. აბა, მიდი გადავიდა, კარგი ხარ. კაი ძვირიანი. შევიდე და 22. სტრაფი მოდი. გინდათ? ოკეი, სტრაფი. აბა რა, ბიჭო, აბა რა. მე მგონი ჩვენი გაზაფხულიც მოვიდა. კაი ბოდიში. აბა წავედით. ეს ისკინია სასტავი, რომელიც დაგდებული მქონდა წინა ვიდეოებში. ვაიმე, რა კონტრაქტი გამოვა, ბიჭო. ეს რა. ოკეი, ოკეი. მოიც 9 დოლარი მაქვს, ესე იგი და ორი სკინი მჭირდება. მიდი. აი ეს გასცენი. აი 4 დოლარი მიიღცნა. აა მართალი ხარ. 4 დოლარიანი გავხსნათ 2 ცალი სტრაფი. აჰ. კაი. ჩავა კონტრაქტოთ. არა ბიჭო, 10 ცალი გავტელოთ რა. აუ შენიც გიო. აუ 450 დოლარიანია რა. უკვე არის პროფიტი, საკაიფო პროფიტია. შეგვიძლია რომ ეს კინები გავიტანოთ, მაგრამ არა. ხო აბა. ვაფშე ხوار დანებსაც მიყავთ. აა ბიჭო, აი კონტრაქტში რასაც დააგდებს რა, მერე ვნახოთ. ოკეი. აბა პროგნოზები გააკეთეთ, რას დააგდებს რა? ქემი აზრი დააგდებს. აქ არ ვიცი. 100 დოლარიანია მინიმუმ. ანუ უკვე დანას დააგდებს. ლურს დააგდებს ქემი აზრი. კარამბიც? კი. 1700 დოლარიანი, აიბე. რაო. კარჩი, მე მგონია რომ დააგდებს ჰოულის. მე პოსტეი გუნდია და მე ფა. არა. ფა. ვიდი ბუბი დააგდო მართლა, უარ მეღატავი. კაი, მაშინ ახლა ამას გული უნდა ვატკინო რა. აი მაგასაც გუდავე. გული უნდა ვატკი. აბა რა, ჩემი კაი, უარ მეღატავები. წამოიღე რა, წამოიღე რა. მოი. აი ახლა ახლა გაუშოთ ისინი რა ქვია დანები. იო რა. მაგრამ მაგრად წავაგეთ ბიჭო და უარ მეღატავები უნდა. უნდა ეკის რა, აბა რა უნდა ექნა. ხა და 450 დოლარში დააგდო 112. კარგი, კარგი დანა. აჰა. შესანიშნავი არის. აა ეს შევინახოთ თუ თუ რა ვქნათ. აა სხვათა შორის მაქვს უბრალოდ ესეთი დანა. ხო და რა, რაღაც. 51, კარგია. 2 ცალის დატრიალება შემეძლო რა. არა, არა, არა. არა, ჯერ უნდა. კარგი. კაი, ცოტა ნაის დანა. აუ, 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 იქით რო გადახვიდე, კარგი იქნება. ვერა. ოპა, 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 მიდი რა. ჩამოუშვიდა, ჩამოყარიდა და აგროხუნე რა. კარამბიჭი, კარამბიჭი. ლორი. ვარ გადახვიდე რა. აუ, არა უშოს. იო, ჩემი აზრით უნდა ვეცქნოთ. სად? იმ უცეთქნოთ, რაც ხან.
ხო შეიძლება მაგრამ იქ იქ უნდა წა გადადიქთ ხო გადავიდა გადავიდა შეგეგნა ცვალ ერთი 240 300 დოლარი 300 დოლარი ორი ცალი რატო რატო უნდა გამეხურებინა ოკეი არაუშოს მოიცადე კარგია კარამბიტი გაიია ეს კაია კარამბიტ კარამბა 250 დოლარი ультра войл მომენტი იმ ოქში არ ქონია შეკონდა არა ერთხი გამიგავიტანე მაგრამ ბიჭო ცოტა ბიჭო გიოს რომელიც სკენი მოწონს ე ოღონდ არ უთხრათ ოღონდ არ უთხრათ ეხლა ანუ ვერ ერკვა ნავიდო რომ კაი ჩვენ რომელიც მოგწონს მაშინ კარამპიტი დავიტოვე ო დიდო მაჯლა ჯუნა გაჩ გაჩ გაჩერ გაჩერ კარგი ხარ პროფიტი ეს გავყიდოთ კაცო რა უნდა დავტოვოთ და ორი ცალი დავატრიალოთ კი აუცილებელი არის ხა ეს რასაც ვაკეთებთ გასაკეთებელი არის რა მე აუ ეს რა კაია გადადიქთ ხო გადადი გადავა ცუდი არაა ხო მარა მაიც წავაგეთ აი გაიყიდა ბრატ ეგ არის მიდი რა, რაღაც დაიქოქა საიტი რა. ოპა, კარამბიტი არის. არის? კაი ფული არის. კი, სტატრეკიდან გადავა. 200 დოლარი. 200 ლარი. აა, კი ბატონო. თავარია დაგვატრიალებინოს ბოლომდე რა. აი, ციტრი ბაბაჭკარო არის, გორო გაისროს. აუ, ჩან ეს რო დააგდოს. არა, მერთო ორივე კარამბიტი არის. მოიცად, ეხა ნახე რა მოხდება რა. ეხა უეჭველი დაიკეტება აა кейსი. არა ბიჭო, მიდი რა. ხო არ მეღადავ, მიდი. მიდი. ორივე კარამბიტი, ბიჭო. ой, მე მგონი ძალიან მაგარი ვიდეო გამოვა. ამას გავყიდი. ეგ დაიტოვე, кайიაგიო. მე ვეღარ ხსნი ორს. ოკეი, არაუშავს. ვაიმე მიდიქთ ხო? აიმე ბიჭო, кай ხარისხი. кайდან. აი კიდე კარამბიტი, ბიჭო. თავისავია მოიყვა. აუ ეს როგორია? ეკო ისეთ როგორია? კი, ბიჭო. მე რა გავყიდე ახლა მომენტ რა. ვიდეოებიც გადავიღებით. იო, მე გრესიფათია ასე. კიდე კარამბიტი. ფლიპ ნაიფი ძალიან кай იქნებოდა, მაგრამ ეს უფრო ძვირი არის. სხვათა შორის ეს მირჩევია ამას რა. არ ვიცი თქვენ რა სიტყვით, მაგრამ აი შამის დედაც ჯეკ. აი ამის დედაც ჯეკ. აი, ხო გითხარი რა. ჩვენ შეგვიძლია ეხა ჩვენ გვაქვს. ორი კარამბიტი მაქვს, ბიჭო. 500 დოლარი, 600, 700. ესო, ეს წინა ვიდეოებიდან არის, ეს უნდა შევინახოთ. 400 დოლარი აქ მაქვს, ხო არ მეღადავ. ერთი დღეს გეტყვიე. კი ბატონო. აი ჯერ პირველი кейსი რო არის ეს. აი მანდ რომელი იარაღიც მოგწოს იმაზე რო იჩალიჩო. ან წამოვა ბუმაში. აქ მარბლსაი შენ. ბიჭო, кай აზრი არის, მაგრამ ნახოთ. კაი თვალისწინე. კონტრაქტებში ყველაზე იზრდებიო. ორი ცალი კალაშა. ხო ხდები დიო. კონტრაქტიც შეიძლება რო გავაკეთოთ, ბიჭო. აი ამას შევინახავ. ჯირიანები დაიტოვე, ჯირიანები კონტრაქტი. კი. მარა ბიჭო, კონტრაქტებმა რო ცუდი ისინი გააკეთა. ხო და მაგ თუ ძახ შეიძლება ხავში კარგი დააკეთო. მაქსიმუმი. კარგი. აუ იმ ერთ კარამბიც ყოველ შემთხვევაში ბიჭო, ეს არა გიო შეიძლება გაჩეკო რა ღირს ეგ კარამბი. აი მე ხა. ფაკ. არა. აქ ხო. ეგ რა ღირს? ультраვაიოლეტი რა ღირს? კარამბიტი. რა ხარისხი არის უფრო სწორედ? რამდენი დოლარიანი იყო? 250-იანი მე მგონი. ხო. აუ, აქედან როგორ უნდა გადავიდეს? ხო არ გადავ. ვაფშე როგორ შეიძლება 71. მოდი ბა სტრაფი. ბიჭო, აქ იმენა ფაირ სერპენტები არ واردება. აგონ, ირაკლი, ამაზე იცი? ეს იცი რა ხარისხია? ბეცკარიდი არის. აა, მაგარი. ფილტესტიდი არის. ხო არ გადაო ბიჭო. დავა. მამაკარი кейსია ეს. ხო, ანუ ფაირ სერპენტები واردება, დარშე ის კალაშებიც واردება. ეგ არის ველგორნი. კარგია. ოპა. მართლა? აა, ველგორნია. 22 დოლარიანი. ეგ კარამბი. აუ. აა, კალაშები მაგარი იქნება. აი, 7 დოლარი დატოვე, იო. თუ არა? არა. მინიმალ 5
სექტორინი უგებს 900 დოლარი ხო? ო 80 დოლარი არის. არა, წავაგეთი რა აქ. მან წავაგეთ ბაზარი არა. მაგრამ ხეთოთმანები გახსნა. ნახე. აჰა. აგი დამები დახსნა კიდე. მოკლედ მეგობრებო, ეხლა ვცდით, აი ამ კონტრაქტს გააკეთებს თუ არა. ძალიან დიდი კონტრაქტია, ამხელა კონტრაქტი არასდროს არ გამიკეთებია, მაგრამ საიძე კეთდება ხოლმე ესეთი კონტრაქტები. მაგრამ მე არ მაქვს გაკეთებული. ნახოთ რას დააკეთებს და მე მოვიფიქრებთ წავედით. 3 2 1 Fuck you, შენი რა! ნახე რა ცუდი ხარ ის ბიჭო. ეს ფაქტორი ნუ დააგდო. ირაკ მოყარამ ლორს დააგდო თუ წინაზე და ახლა დააგდო. ნაი. ისიც რა ცუდი ხარ ის ხია? აგარი, ვახე, ლორი ვაფშე არც არის. ფილტესტიც არის. დავაიდიო. კაი, მოკლედ სასტავი ამას ყიდით, იმიტომ რომ საშინელი ხარისხი არის და უნდა ვიჩალიჩოთ სხვა დანის დაგდებაზე და ნახოთ. ერთ ცალს გყავს. დავაი. დავაი, ერთი ცალი. ეხა აქ ანეს დანა. ერთი დანა არის. აუ, ეს დაეკდო რა. არა, მგონი წავა. შევინახე. მეორე. მეორეც დანა ანის კარამბიტი ან. ვაფშე გაუში ოლი და. აი ეს, აი ეს. გაჩერგთ ხო? აი რა გავშაული ანა და ოლინა. რაც მოგდვი ახლა გავუ. $178 არის. დავაი, მიდი, მოიტანე რამე. კარგი. Fuck you. კონტაქტი. ო მაგარი ძუთ, მაგარატეხავს რა. რაღაცა ისეთი საინტერესო სკინი არ დააგდო, რომ Secret Blaze მაინც დააგდო. კარგი რა. დავაი აბა. ოჯე გაიშვა საისეთი და აი აქ რო სანა დააგდო. ო ვარ გადო. აუ ეგ იმენა ჩემიდანა არის ხო რა. ხო და მაგაცვიდა. აუ აბარა აბარა რა იღირება ეხა მთავარია $82 გიო მიდი დავიდა მიდი აბა ამით უნდა ამოხატო გიო კიდე ვაიმე მიდი ხო რა რაც აგვიდიას ვაუ ვარ გადაო ეხლა იწება არ დავიდა ოტროდი კაია ეხლა იწება მთავარი თორე ფაირ სერპენტები ეხა კაი იქნება $120 მიდი ჭერტი წამ იქემ დანა გავხსნათ რა არ დანებდით მაგ ოპა დანა გავხსენი ხო არ მეღადავები ჩემი დედას პიცავა არა ღმერთო იმენა არა არა ოღონდ არ გამეხსნა ხო არ მეღადავე აუ არა ეხა ნერვები მეშლება ბიჭო დევი ერთი ერთი და მიყოჩი ფაისერ პეტინა ბანოვარია აუ რა ეხა ნერვები მეშლება ბიჭო აი ძიო ფაისერ პენტია და დახსნი ხო აი აჰა სიო ეგა ფაისერ პენტია აბა აუ ხშია ნახე ბიჭო და ეს ენდა $16 დააგდო. ნერვები მეშლება უკვე. რეებიდან გადავიდა, უბრალოდ ინახეთ? და გვა კამბექი, ბრო. კამბექი, ბრო. კაია, კაია, ისე მოკლე. გადადი, კაი რა. ესე $25. აბასტრაფი. Fuck. აი, აი, ეს უკვე აბასტრაფი. კაი არის? კაია, აბასტრაფი? არა. აუ რამე რა, ნერვები მეშლება. ვარგი რა, ეს ერთი პისტალეტი არის 22. არა, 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 რა დროს ელონია. აუ ღმერთო რა. კარგი რა, დედას ფიცავა რა. ბაზაკიო. ოფშენს შოქეშო შვიდე. ბინგო. $6. ვაუ, არგი. ბინგო და უნდა დავაკამბეკოთ, ბიჭო? კი. დანა დე ბინგოში, კი, აი საფარი. ეგრო დააგდო შეიძლება ვიტო. აა, იმენა, იმენა, სო. ეს რატო არის? ეხა ხო გავყიდე რა, თუ აღარ მაქვს ფული. ხო არ მეღადავი, კაი ქულები მაქვს. ქულები მაქვს და ზეუსი 10 ცალი. დავიდა. აუ ამანაც არ მოიტანა. ოუ იმენავსო, აი რო წავა ხოლმე. კაროჩე, აი თავარია რომ ეს ნაკადი გადააგორო ხოლმე რა, მაგრამ თუ ვერ გადააგორებსო რა. კაროჩე $4 კი გვაქვს.
მაგრამ აი ზევი 4 დოლარიანი არ მოგდი ის ჯექს დავატრიალებთ აი ხوار გადა მოდი აბა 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 მიდი ე ტიონი გადაგოჭა კი აი ხა შენ თუ არ დააგდო ყველაზე უნდა ყველაზე ნამუშგარი ხაი საკარტი დიგლი შენი დედა სპიცა ვიღაცამ ნახე რამდენი გახსნა ბიჭო 76 1 აუ გომერთო რა ეს წაგება მე მგონი არა წაგება გაჩერე კარგია $17 ეხ ორი იო დანამდე მომდავდი შანსი არა აუ რა ლამაზი სკინი მინდა ხო არ გადაო აა წინააღმდეგი არ ვარ ეხა რა 82 რა თანაგი ოპა და ვახურ მეხატავები ბიჭო ხო რა დააგდე გეხვეწე გემუდარები ლამაზ ბაიონეტი ან ან კარამბიტი ან რაიმე საინტერესო ეს არა რა გადადი რა გეხვეწები შენი ოკეი ერთი ცალი ეს აი რა ნახე აი სეპერტი საინტერესო იქნებოდა ოკეი ტიკლის გაუზარდი ახლა მასე გაუზარდი ახლა მას ხო აი სეპერტი და ფორმეტიანია ოკეი აი ორი წავაგეთ ის მეორეში ახლა მეორე დავაი ტიკლიდონიან ტიკლი დაავრე ოქტიპლეი აი სეპერტი და აუ ნახე რა გამოჩნდა და რა ვაფშე არ გამოჩენილიყო 3 აი ახლა ბოლო შანსია. ნაიტია. ნაიტია რამე. ბოლო შანსი. აბაუ. აუ, кайია. Просто რაიღირება რა. აუ. აბა სტრაფი. 80. არა, 2 დოლარი წავაგეთ. მიდი კიდე კიო. მიდი აბა. აუ, ნახე, ბიჭო, დოპლერები واردება და კარაბიტებ უნდა მოსულიყო ეს თუ და ეს თუ დამივარდა უნდა გავიტანო რა. იმპერორი. აი, მე მოთხი ხვედი. იმპერორი, კაი. $20. ო, 3 წელი. ვატკინოთ გული რა, ესე მეთოდურად და ნელა. დავაი. მედი. მედი გთხოვ. ახლა აქ რო დააუროს მე ტოპი. კიო, აი, მედი. წავაგეთ. აა, მარა, кай ფული უნდა მაგას რა. $5 თუ რაღაც, $4 დავაკამბეკეთ $158-ზე. და შენ ხო ვიდეო $2 და დააკემბე კიო არ გახსოვს? აღარ მახსოვს. ო $2-დან? აბა, $2 ეს გახსენე და $40-იან დაიკიდა. აა, იმდენი რაღაც ვიდეო მაგ. რა მართლა აღარ მახსოვს. არა, ეგ მაგარი ვიდეო. $40. ეხა ეს რა ევრეებს აკეთებს ხა თამაშობს? გვეცკმუტავება? ეხლა გახდა ცუდი ხო? აი ვულკანი რო დააგდო $170-იანი. კი, 90-იანი. ოხჩი. უძდით პატეცემო შეიძლება პატევისემი. ორი ცალი, კაი. მედი რა. აი ვულკანი უნდა ყოფილიყო კაი ხარისხი. $70-იანი. ხო რა, მედი რა, ხერთათმანები უნდა. ოპა, კაია. კაია, ეს კაია. კაია, კაი. ეხა ეს უნდა იყოს კაი ხარისხი. 36. ო $50-ად. აი ერთ წარს გავხსნი ამას და გავიგებ რა ხდება რა. რა სიტუაციაა, რა ვითარება. რა სიტუაცია მდგომარეობა. აუ, აჰა, გასაგებ. ეხლა როგორ მოიქცეთ და გაუზარდოთ თუ? მერე რა, რაიმე ქნას რა, ხო არ გადავ. კაი. არა, არა, დაგიკვირე. კარგი. კარგი. კარგი ვიდეს ნედა 81 დანამდე არ მოგდე შე აბა მიდი ერთიც რა ერთიც გააგდე რა უნდა მოსოვიყო აუ რა ერთიც გადადი არ აგდებს პოსეი იო აბა სამი სტრაფი სამი სტრაფი პოსტრაფი კაი მოდი აბა აქ თუ წააგო აქ თუ წააგო სამ სტრაფს დავაკეთებ გაჩერე აუ, აი ახლა მოვიდე სტრაფიზიო. სამი. დაცარია. $22-იანი. მიდი. ხო რა გადაო? აბა მიდი, ბრატ.
ეს დამანახარეები დავაგდე წინასწარ ხო არ მეღადავე მაგრამ იგი მედია ჩვენი არის არიქმენი არის ხო კე პაუინაი დიჩევო 200 დოლარი და წავედით გაბაგა საითმა და დაგანახარიო წავედით გადავით და აუ აზე ხარ გამოდიდი არ და აუ ეს უეჭველა მომდივართ მაინც ეს რა არაც ვაი მაგრამ ის მინდა მეტრიდან ვაღიარებს ამას მიდი რა ხო არ მეღადავ 9 საათიანი ვიდეო გამოდის ჩვენ სამჯერ დააგდო დღეს ბიჭო სამჯერ დააგდო ფაისერ პენტი აუ და იცი კაია არ არის კაია კაია იო 17 დონა ჩვენ აუ იმენი ერთი ფასტი გამიხსენი რა ტიკი გეუნები თუ ეს ფასზე მუშაობს ზან მაგრამ არა ერთი ფაისერ პენტი რა ეს სტრაფი ერთი 2 დოლარი ეხა როგორ მოიქცე სამი სტრაფი ისე იგივე ნაირად ნახე ბიჭო იმას ფასი მომატე ცუდი არ არის ცუდი არ არის 27 და 5-0 ეხა იქნება მთავარი არა ირაკლი ეს იმენა მე მგონი წაგება არის ხო იგი წაგება აუ ხო არ გადაო ბრა დროპიდან გადავიდა და 36 დოლარიანი დააგდო კაი მიდი პლიზ ფაირ სერპერტი თუ მინდა სტრაფი უნდა დავა სამჯერ აა ცუდი არ არის ოკეი გამოდიგიო 74 დოლარი სტრაფი არა ირაკლი ვაღიაროთ აუ ჩემი 29 აბა სადღა 71 მეჯიკი და რაც რასაც დააგდებს არა აი აქ და რაღა არა ბიჭო არა იმენ აი ესა ეს ის არის რა რა თქვი და აი უნდა დავაგდე ეხან მეჯიკი 2 აი აქ და გვერდი აი ეს არის ის არა მიდი არა რა კაი იკაროში ჯობდა ბიჭო კაი რა 30 დოლარი ეხ ხოიც ისე ვის უნდა მევა აი ეს ელონი ეს ბიჭო თამაშობს რაღაც პონჩში და მოიცა აბა მაგრადი ძლევა ბიჭო რაღაც აუ ამაზე არ მქონდა ბრა საუბარი მე საერთოდ აბა მოიცა აუ კაი რა აი ეხლა და მაიც გიო 4 დოლარი 4 დოლარიანები გიო ეს ხო? ან 2 დოლარიანი ხო? აუ რა კარგი რა. 2 დოლარი? აუ ეხლა და გლუკი ისე მიდი. მიდი. ლოლ. ты того викнес просто ეხა უცებ ხნათ რა. ანუ ეხა ხო? აჰა ბრატ. უცებ ტრაფი. აჰა ბრატ. უცებ ტრაფი. ეგა ისე. წაგება არის. არა შანსი არაო. უკვე გამორიცხულია, მე შეუჩერებელი ვარ, უნდა მოსულიყო. აჰა. აჰა, ბრატ. ეე, ცოტა კარხარისხიანი, ბრატ. ეე, ჩემი 22 დოლარიანი რა იყო, რა მე დაგაკელი? აბა, კარგად იყავ, იხ. აბა, კარგად მომოლეს ისინი. 16 დოლარიანი. აბა, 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 თქვენ ხედავთ, თქვენ გუბრები. დედაბიერთ. ჩემი რე. წავედით. არა რა. არა გმერთო. გიო. ბიჭო, პირდაპირ ესენი რომ დავატრიალო. ორდალარიანი. არა. სტრაფი. მიდი გიო. ой, მონი ეს აღმოჩენა кейსი იქნება. იმენა. აუ, საღოლ, მიდი ხა. როკის უნდა წევს. არა, უჩი. იმენა არაო რა. დაი, მე რო როკის უნდა წევს. კაროჩე რა. როკის უნდა იყოს დიო. ვიდი არა გაგახსნა აღარ მოგეხსნა. ლოკის უნდა იყოს. ეს ხო? ეგ აბა რა დიო, აბა რა. არო დაუფასთა ლოკის უნდა იყოს. ლოკის უნდა იყოს დიო, ესე იქნება დიო. 4-იანი? არა, 3-იანი. 3-იანია ის დიო, ბეღურა არის. ჩეკ ბეღურა? 3-ი. ლოკი, ლოკი. გლოკი შეუძლია ძირაკლე. გლოკაძე. აღარ მოგდის? არა, მისა. ორი გასა.
Egal. $1000 ვიყავით, ბიჭო. City's case, Gio. Карки, ეხა იქ დავაგდოთ მედუზა, ე. რამდენი ვიცქ, ამას ქვია იმენაც ქმოტაობა რა. კონტრაქტებმა გაგვწირა იმენ. ა რანა $600-იანი მაინც დაეკდო ის ლორი. ოთროდი ბიჭო. Ну, арбе гадаве, биче ми дедас вицава. Ра гаухстат ეხა. ჩემი დედა მიწა ზევით გასანი მიდი. რომელი? იო. ეს? ეც არა, არა, განა. მაში მიჯა ის. ეს ხედა ბოლოს დაგიბარ. კაი, უნდა აუკაჩოთ. ხშ. იო. ა. Ага, я убнал битно. Ромота. Кай харис те вулкан. Ай, серпенти ра. Уди. Так промокоды ღია ფიანი იყო. უნდა დამეყირა ეგრე. ის ბლეთი ვარა და. აი ნიკი და სიტის кейსი გი. ანტის кейსი გასწენ. მოიცა ერთი წამი. ჯერ არ დასრულებულა. ეთეში ვარ. არ უნებდებით. ოპა. Okay. Ტერორი ქირა და ტერორი. ეს არასდროს არ დამიგდია ამ кейში. Kirchhoff-ი მიდი კი? ბეორჯერთან. ეთხერ კიდე მომეც შანსი რომ გავხსნა. მოგებრებო. ო, მეგობრებო, ო, მეგობრებო. სასტავი, მოკლედ დაალაიქეთ აუცილებლად. და დაგვი კომენტარით შემდეგისთვის მე მგონი საინტერესო ვიდეო იყო და რაიმე იდეები თუ გაქვთ кейს ოფენგებში დიდი სიამოვნებით წავიკითხავთ თქვენ იდეებს. კარგად. საინტერესო კერები გავაკეთეთ ბიჭო. კარგად. აბა ესე სტავით როები. We all need time but there's no way to slow